Some shops, man. Მოგესალმებით, შემოტკბილებო და ძალიან საყვარლებო, მე ძალიან მომენატრეთ. Ბოლო ლოგი დავდე და როგორ ჩანს ლოგები ძალიან გახატიათ, რაც მე ძალიან მაბედნიერებს. Და მარტო გაინტერესებთ კლეობები, TikTok რეაქციები. Მეც რა თქმა უნდა, ნახვების და ლაიქების ხამი. Manamde ra minda ro ktkhovt, ragats patara isi iqo, patara detalebi khonda rats mindoda ideashi ro metkhova da damavits. Instagram-ze da kafollowa? Ara, ek tavis tavis. Ხო, უნდა მეთქვა მართლა ბიჭო, რომ რომელიღაც რეაქციაში მე მგონი მეათე რეაქციაში ვამბობ, რომ სადაც ფიქრობ, რომ ჩემი რეაქცია არის აუცილებელი და აი გინდათ რომ მაგალითად ზიპერამ რეაქცია გააკეთოს, მე ყოველთვის აქვარცმავ. საერთოდ პრობლემა არ მაქვს, ნებისმიერი ვიდეო ჩამიგდეთ ინსტაგრამზე და შევეცდები რომ რეაქცია გავაკეთო. რაღაც ვიდეოებს მიგდებენ, მაგრამ არის 3-4 კაცი მაქსიმუმ რა. $15 მილიარდი. ეს ზუსტად ის თანხა, რაც OneWay-ის მომხმარებლებმა მოხსნა. OneWay-ის საიტზე არა მხოლოდ მარტივი რეგისტრაცია, არამედ მარტივი დეპოზიტის გაკეთებაც არის შესაძლებელი. ხოლო ამ საიტის მთავარი პრიორიტეტი ის არის, რომ მაღალი გატანის ლიმიტები არის და ნუ ზოგადად სწრაფი გატანაა საკომისიოს გარეშე. ჩვენ დროში მსგავსი საიტებისგან მთავარია დობა და ეს საიტი არის 100% სანდო. ასე რომ ჩვენ მეგობარ კომპანიასთან OneWay-თან თქვენ არ შეგექნებათ პრობლემა მოგებული თანხის გატანაზე. და როდესაც თანხას გაიტანთ, სპეციალურად OneWay-მა ამარხისთვის შექმნა პრომოკოდი ZIPER, რომელიც გაძლევთ თანხის 500% პირველ 4 დეპოზიტს. თუ გინდათ რომ გავარმაგოთ თქვენი კეში დარეგისტრირდეთ საიტზე OneWay, რომლის ლინკიც არის ვიდეოს სახელწოდებაში და ასევე აპინულია ვიდეოს კომენტარებში. გასულ წინა ვიდეოში ვთქვი ესეთი რაღაც, რომ TikToker-ი მაცნე, რომელსაც შევთავაზე, რომ შემოსულიყო გაგვეკეთებინა ერთად ლაივი, ლაივსტრიმი, სადაც ვისაუბრებდით, ჩემი არ შემოგვეხმიანა. ჩიტებმა ამბავი მომიტანეს, რომ მიჩივლა თუ რაღაც ეგეთი გააკეთა და TikTok live-ში ამბობდა, რომ საერთოდ ყველაო, ვინც ჩემზე ცუდად ლაპარაკობსო, ყველა წარდგებაო, სამართლის წინაშეო და მე არ ვიცი სასამართლომ რა უნდა გააკეთო ზოგადად ეგეთ დროს. ერთადერთი ვიცი რომ არის ჯარი მაგაც. სიტყვერ შეურაცხყოფაზე 500 ლარი პირობითად ხოზე ხარ და მოდი წინასწარ 1000 მივცენ. მოდი წინასწარ 1000 და მოგიტყან დედის მუტელი. ანუ არანაირი პრდერთხელ მოგიტყან დედის მუტელი, ესე ჩემგან 1500 ძმაო. გამარჯობა, ეს არის მეორე დღე, ანუ იმ დღეს გაგრძელებული ვიდეო არ არის. მერთი არის ძმაო მოწმე, მე ამის ჩასმა არ მინდოდა. მაგრამ რატომღაც ამ დღეს დაემთხვა. სროკავენ ძმაო, სროკავენ. კი, გასროკვით გემუქრებიან მე და ბედბას, ოღონდ ყოველგვარი ხუმრობის გარე. ან გემუქრებიან, გეუბნებიან, რომ ჩვენი ადგილი არის ციხეში. მოდი პირდაპირ ნახოთ რა ვიდეოზე არის საუბარი. ორი ფილმი, რომელსაც შეყვარებულთან ერთად უნდა უყურო. რას მიყურებ? სად არის აბა შენი შეყვარებული? აი შეუბედურო. თუ კი არა შენ.
ორი ფილმი რომელსაც ანუ აი ეს ვიდეო რა ჩეულებრივი რადგან ბედბელამ გააკეთა რეაქცია ვიდეო არის ესეთი ვინც ვერ გაიგეთ ნუ იმ თელი ხუმრობის აზრი ის არის რომ შეყვარებული არ ყავდა ფუ დებილებო და ნუ რაღაც ძვიჟენია შეურა წופელა და ხوارავის არ მიუღია რაღაც დებილი უწოდა ხალხს მაგრამ შენს ეგეთ სტილში გააკეთე რეაქცია რომ დებილებო კი არა შენ მოგიტყნა თუ რაღაც ხო მოდი ვნახოთ ახლა როგორი რეაქცია გააკეთა ამაზე თვითონ ამ ბავშვმა მაცნემ რა მინდა დეტალ ყველაფერს გავყვე ადამიანი რომელიც რეიტინგისთვის ყველაფერს აკეთებს thumbnail-ზე იყენებენ ჩემს ფოტოებს მაგინებენ ლანძღავე თავის დებილ აუდიტორიას არგებენ თავისივე დებილ ვიდეოებს საჯაროზე გამოყავხარ და გლანძღავენ იმისთვის რომ უყურონ ესეთი ხალხი იმდენს იზავს რომ ციხეში მოხვდებიან ეს არის კრიმინალი და სისხლის სამართლის დანაშაული. შენი და შენი მეგობრის ადგილი ახლა ციხეშია. ამას რო ვიძახი ლოგიკურია გიჩდება შეკითხო თუ რატო არ ვუჩივლე ან ერთს ან მეორეს. საქმეები მაქვს და ტილებისთვის არ მცალია მაპატი. ეს ვიტყვი რა, ფოვას გამიწერს. ხალხი გაუპატიურებაზე ჯდება, ძარცვაზე ჯდება, რა ვიცი ბანკის გატანაზე ჯდება, რა ვიცი მკვლელობაზე ჯდება და ჩვენ ორი ახალგაზრდა ბიჭი უნდა ჩავშდეთ იმის გამო რომ იმის გამო რომ ახო არა თან ყველაზე მტკივნეული ფაქტი რა არის იცი ყველაზე მეტად რატომ მტკივა გული ბიჭო ეს დედა მოტყნული ანუ სამი ვიდეო მიუძღვენი მაცნე ანუ ლამის სამი ვიდეო იყო მაცნეზე და მე კი არ მქონია ის მომენტი რომ აი მაცნეზე იყო საწყობილი და რაღაც არა უბრალოდ აი რაღაც ჭრებით და ეგეთი რაღაცებით გამოვიდა რომ აი ეგ ვიდეო მიძღვნილი და ყველაზე ისეთი ხმაურიანი რეაქცია იყო მაცნეზე ეხლა ნახეთ რატო მე შეურაცხყოფა არავისთვის არ მიმიყენებია ანუ გამომდინარე იქედან რომ წინა ვიდეოში აგიხსენი მაგრამ ისეთი დებილი არ მესამე ვიდეოა, კი არა მეორე ვიდეოა უკვე. ამის ახსნა მიწევს, მაგრამ ანუ პრობლემა არ არის, რამდენჯერაც დაჭirdება, იმდენჯერ აგიხდი, ნახე? გავაკეთე ადამიანური რეაქცია, სადაც შეურაცხყოფა არ მომიყენებია და პლუს შენზე ეგ ვიდეო არ ყოფილა. ეგ იყო საერთოდ სხვა ბიჭზე, მაგრამ რატომღაც შენ ეგრე ჩათვალე ისევ შენი ჰაიპისთვის, რომ აი ეგ მომენტი უნდა ამოგეჭრა და რეაქცია უნდა გაგეკეთებინა, სადაც პირველი მაყენებ შენ შეურაცხყოფას და მეუბნები რომ თურმე დიდი ხანია ვზივარ კლეზე. ეგრე იყო თუ არა? მე შემიძლია პირადად დაგირეკო და აგიხსნა რომ პირველი შენ მომაყენე შეურაცხყოფა. შემიძლია ლაივ სტრიმი გავაკეთო და ესე ფაქტები დაახსნა საიდან დაიწყო ეს ყველაფერი თუ ხალხი ვერ აღიქვავს. შენ ძალიან კარგად იცი ეს ყველაფერი. ადამიანი რომელმაც არ საიდან გამომდინარე მომაყენა შეურაცხყოფა, ვაგინებ დედის ხო, რა პრობლემა არის? არა. ენაცვალე. ეხა მეორე ფაქტი. ამხელა კაცი გები და ამბობ რომ ჩვენი ადგილი არის ციხეში და გეუბნები და გთავაზობ რომ აუცილებლად მიჩივლე კანონების საერთო და აზრზე და გარტყმაში არ ხარ იმიტომ რომ ანუ დაზარალებული მსხვერპლი რომელიც ამბობს რომ მე მომაყენეს შეურაცხყოფა და მე ვარ დაბულინგებული იტყვის ადამიანი რომელიც არ დაბულინგებული და ნუ ვსო პასუხი ვერ გასავერაფ ანუ ადამიანი რომელიც აქეთ პირველ ადამიანმა რომელმაც პირველი დამაბულინგა როგორ შეიძლება რომ მიჩილოს აი პროსტა გამაგებინეთ ვინმე კაი მე კანონები არ ვიცი ხო მაცნე მიცის ბაზარი არ არის როგორ შეიძლება რომ ადამიანმა მიჩილოს ისე რომ თავიდან მე მომაყენო შეურაცხყოფა. ანუ მე დავაბულინგე თუ თვითონ დამაბულინგა, ანუ ეგეც საინტერესო არის. თუ არ გაჩერდები, დედის მოგიტყნაოთ ხო გეუბნები. ანუ მე ყლეზე მკიდია ეგეთი რაღაცები. მიჩივლე, არც მაგაზი არ მაქვს პრობლემა. აი ხა რატო გავღიზიანდი და რატო წერ ამ ვიდეოს, ანუ გაგასთხოვეთ ჩოუპას რომ გაეჩერებინა მონტაჟი. ეხა როცა ამ რეაქციას ვიღებ, უკვე მონტაჟი დაწყებული კი არა, უნდა დამთავრებული უნდა ყოფილიყო 2 საათში, მაგრამ შენ გამოამთავრდება რა. მეორე ფაქტი. აი ამ ნაწილში ჩემს და ბედბელას აუდიტორიას უწოდებ დებილებს. ხალხს რომელიც შეიძლება მიყურებდეს და საერთოდ არ აინტერესებდეს არც შენი კონტენტი და ჩემი კონტენტი აინტერესებს იმის გამო რომ მიყურებს და არ იზიარებს ჩემ აზრებს, ყველას ერთ ქვაბში ხარშავ. და უწოდებ დებილებს. თელი 150,000 გამომწერის სახელით და პლუს კიდე არა, ანუ ერთიანად ხო და კიდე იმ ხალხის სახელით ვისაც არხი არ აქვს, მაგრამ აი თერჩი წერს რომ ზიპერ და რაღაცაკია და ეგრე უყურებენ. ყველა სახელით, მთელი ჩემს აუდიტორიის სახელით მოგიტყან დედის მუტელი. შენ ხარ კლებავში. როგორ შეიძლება ბიჭო ადამიანი ამბობდეს აბულინგებენო და ჩივილზე ლაპარაკობდეს როდესაც კაცმა რა ვიდეო ჩაუწერა და აუხსნა რომ ანუ ჟურნალისტი რო ხარო, კარგი ახალგაზრდა ხარო რა. ესე და ესე არის, ესე და ესე არ არის და რაღაც ადეკვატურად აუხსნა და ანუ ამაზე მე რეაქცია გააკეთა.
და ტიპი იძახის რომ ის ხარო კრიმინალი ხარო რა მე ვერ აღვი შენ ხარ ყალე შენ რაღაცები გერევა ან დედას პიცა ვარ მთელი გულით ვამ შენ ხარ დედით ადამიანი რომელიც ჯერმაგინებს და მე მევაყენებ შეურაცხყოფას და ეგრევე ტირილს იწებს რომ გიჩივლებო მე მგონი ცოტა ავადმყოფური არის ორაზროვანი არის კიდე ის რაც უწერია აღწერაში დაეგდეთ და უსმინეთო აი თქვათ ეს არის ჩვენს ჩვენთან მომართული მაგრამ ხალხი ამას იგებს ორაზროვნად ან ჩვენ გვეუბნები ან ეუბნები ყველას ვინც შენ გიყურებ დები მაგრამ ორაზროვანი ფიზიკურად არ არის იმიტომ რომ შენ თვითონ ვიდეოში აკეთებს რაღაცას თამბნეილზე იყენებენ ჩემს ფოტოებს მაგინებენ ლანძღავე თავის დებილ აუდიტორიას არგებენ თავისივე დებილ ვიდეოებს საჯაროზე გამოყავხარ და გლანძღავენ იმისთვის ანუ ჯერ შენი რეიტინგი მორტყან ბოზიშვილი ანუ ისე მეგა გაპიარე შე დედა მოტ ანუ მე მეუბნება რომ რეიტინგისთვის ვიყენებ არ და რა ყალია წარმოი ამის ნახვები 14000 24000 12000 40000 ერთადერთი ვიდეო 265000 ნახვა კიდევ წევთქვევით და აი აქ ნახე მაიცადე მე მაყენებს ჩემზე როა გადაღებული აი ვიდეო მინდა ვნახო რა რამდენი ნახვა აქვს უბრალოდ მაგ ვიდეოს 363000 ნახვა აქვს აი ამ ვიდეოს რაც ჩემზე გუყლე ხარ და კიდე შენ ამბობ რომ მე შენ გიყენებ რეიტინგისთვის შე დედა მოტ ვინმე მამიხსენით ბიჭო Facebook-ს და Messenger-ს რაჭის რაღაცა მიმოწერის დე შენ პირველი იმიტო ხარ რომ ეგოისტი პროჭი ხარ შენ ვარდე შეგნებულად რომ ბოლო ყოფილი ხლეო ბოლოს რო აგდებ მე ვინმე მამიხსენით ბიჭო Facebook-ს და Messenger-ს რაჭის რაღაცა მიმოწერის დედა მოტყუ მომენტზე ვიყავ სადაც იყო ფოტოებს ჩამიგდება რაღაცა იმეილებს ცოტა ისეთი მამაკაცებს რომ მოგწევთ და ჩემი ყლე ვინ უნდა გაჭედოს Facebook-ი ანუ აი ეს ბიჭი ფოტოშოპის ხშირად მხდება ხოლმე TikTok-ზე და ამ ბიჭს რატომ ხაც გონია რომ ძალიან კარგი იუმორის გრძნობა აქვს მაგარი ყლეა მაგარი ყლე ანუ რა ჯერ ანუ hashtag-ში რაღაცაკლი აა ეს YouTube არხი აქვს რაღაცაკლია YouTube-ზე აწერია რაღაცაკლია ანუ რაღაც გამოტოება აკლია აღწერაში როა ეგ ლინკია მისი არხი არის ეგ აღწერაში მითითებულია და რო გამოიწერს ხალხი ეხლა მაგ ის არხი არის ეს იმი ძმაკაცი ზიპერა ძმაკაცია და ყოველთვის ბექგრაუნდზე რო დგას და ვიდეო და ხალხი რო იწერს და იწერს მაგის არხს აი გა აა გაიგე მაგარი ყეა სნიკერსი მაწონი შავი პური ნახოთ ერთად როგორია ტრენდის კოლორტი red rainy 23-იანები ფორმეტალი მართლა ჭამ სნიკერს და რაღაცებს ერთად რატო? ფურა ხე კომბოა თან ეხა დავა პური მაწონი და სნიკერსის დედა შეფილიყო რაღაცა მაწონი პური კინდერი ხო შეიძლება ნუტელა არის ეს სნიკერსი არ ვიცი red rainy აუ ვიღაცამ ა YouTube-ზე დაწერეს კომენტარი მაწნეს დედა შევეციო ამ წამსთან იგაი მადაგასკარ. აი ესეთი ყლეობა გადაიღო. ესეთ ყლეობას ახ ავდგები მეც გადავიღებ და იქნება ორი ლაიქი. მოდი აი ესეთ რაღაცა ყლეობას გადავიღებ. ჩემი დედა მოვთხე 40000 ლაიქი რო არ კონდეს ამ ვიდეოს. მადაგასკარ. ტიპს არ გავარ შეჩი. ეს. ბუდურაკაც. ჩამოვიდა ტიპს რო იერთა ჩო საყალელი კაცი ეს რა ყლეობა ბიჭო ჩემ ქსელ ხედა კაი შეხوار ანძრი რევას აბსეც ვერ ხედო ყლეობა გადავა Damn your girl so fine but her breath is like she say she want to dance but she don't know how to I'm iced out ooh looking like a star იდარასტი ნახე რა ნაშებში აბოზიშვილი ვიყო Name is Jenny ooh bitch don't have no panic აი ესეთი ნაშების მე ამ ბიჭთან ანუ აი ხო შეიძლება აი პროსტა შედარება მომყავ აი ამასთან რა გინდა ძმაო ანგელოზივით გოგოები ყავს გვერდით ბუთურა კაცი რა თავი დაასვენე თათო თავი არის და დაასვენე ბუთურა კაცი ხო შეიძლება არ ვიცი ვის რო დაპაუზება მინდა და ვერ ვაპაუზებ ბიჭო ხო ისი TikTok-ს აკლეობა გუცებ რო არ პაუზდება რა და რო ჩალიჩობ რო დაპაუზდი შე
ვიწერ ყველაზე მკიდი. ხო, ტოტო ნო ხო? მოდი. Tata blonde. Ау, ар ვიცი ვის როგორ ვეჩინე. ხო, ძალიან საინტერესო არის ვის გაინტერესა დისკომფორტზე გადაღებულ ვიდეოებზე რეაქცია. ვისაც გაინტერესებთ, დამიწერეთ კომენტარებში და შემდეგ ვიდეოში აუცილებლად გავაკეთებ დისკომფორტზე გადაღებულ ვიდეოებზე რეაქციას. მოკლედ, მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. ერთადერთი თხოვნა მაქვს, გამოიწერეთ არხი, გამოყევით ინსტაგრამზე თუ გინდათ და თუ გაინტერესებთ ჩემი ინსტაგრამი. პლუს ამას თხოვნა მექნება, სპონსორის ლინკზე გადადით თუ გინდათ დეპოზიტს ნუ გააკეთებთ, იმიტომ რომ ეს ჩვენს მომავალ სასპონსორო პარტნიორობაზე თუ რავი რაზეც გინდათ იმას რაც გინდათ იმის დაარქვით სასპონსორო პარტნიორობაზე პარტნ მოკითხა დედის სპონსორის ლინკზე ერთხელ მაინც გადადით იმიტომ რომ ჩვენს ურთიერთობებზე ძალიან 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 მოქმედებს და ძალიან მეპირადად ძალიან მადლობელი ვიქნები თუ ერთხელ მაინც ესტუმრებით ლინკს ხო გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო დიდი მადლობა ჩოუპას ედიტისტვის მე კიდე დაგიბრუნდები სულ რამოდენიმე თვეში.